მესმის წინაბე. რატომ უკავშირებთ ამ გამოსვლებს? მხოლოდ იმპერიიდან გამოსვლას. ჩემი აზრით, ვაკის პარკ შეკრებილი საზოგადოება აფხაზეთთან გართულებულ მდგომარეობას უკავშირდება. რა ხდება, ბიჭებო? ჩვენ ხო ხელოვნურად შექმნილ სიტუაციას ვაპროტესტებთ. შვილო, ჩემ კიდევ 1956 წელს სასწავლებლად გადავჭი სიკვდილს ქალაქ კიონის დაკრძალვაზე. საზოგადოებრივი თოკარგე და საზოგადოებრივი თავი მთაწმინდაზე. მიყვირთ ამ ხალხში როგორ ჩერდებიან. დღეს პატარა სკამი წამოვიღეს ახლიდან. პატარა შვილიშვილი გამომეტირა. ბები, მოვეფერე. გულში ჩავიკარი, მოვეფერე, ვიცი, ვეღარასოდეს ვნახავ. სიზმარში, ჩემი გარდაცვლილი, მამა და მეუღლე ვნახე. საყდარი ამიშენეს, იქ დამაბინავეს და მითხრეს. ეს არის შენი სახლი და აქ უნდა იცხოვრობო. წადი ბებოსავში. აყოფნა სახი ბათუმი. შვილო, ამ ჯაყარის პატრონს ვიდას გამიბედავს. თქვენ გადაგარჩენთ ჩემი აკყოფნი. სჯობს, მე შევეწირო თქვენს მაგივრად. თინა ბებო, მე შევწირავ თავს ჩემი სამშობლოსთვის. შვილისთვისაც მე შევწირავ თავს. თქვენ არ გჯერათ. მალე ძალიან მალე დამოუკიდებლობა. შეხედეთ ტანკებს. არა, ეს არ უნდა ვაპატიოთ. ყველანი უნდა შევეწიროთ და ეს მაინც არ უნდა ვაპატიოთ. ხოლმე თანხმებით, ბატონო ნოდარ. მე თიანეთელკაც არაფრის არ მეშინია. მე მერაბ კოსტავას მეზობელს რა უფლება მაქვს მათ ეს ვაპატიო. თამულა, ბები, რა სიტუაცია? ბები, აქ ყოფნა ამჯობინე, ჩეხოსლოვაკიაში გასეირნება, სამზური სიყვარული ჩააბარე. არა უშავი შვილო, ჯერ 28 წლის ხარ. წინ გაქვს ყველაფერი. მე 6 დღეა შემშილება. სხვისი რა უნდა გამიკვირდეს? ჩემი საკუთარი დედა სახლიდან არ გამოდის. იცით რა მიპასუხა? მე თუ რამე მომივა. ამით ჩემ სამშობლოს რა დააკლდება. მითხარით, ხალხო მიპასუხეთ. განა არ ღირს ჩვენი ქვეყნისთვის სიკვდილი? მე კი ვერიკო წამოვიყვანე. ნახოთ ბავშვმა როგორ ეჭვია ჩემი საქართველოს სიყვარულში. ნახე დედი, ზოგი ჩოხაშია გამოწყობილი, ზოგი კი საცეკვაო კაბაში. ჩემო გარის მეზობელო,
ისა. 8-ში ერთად ვიყავით მიტინგზე. და ორი მის მეგობარი სახში დაუბრუნდა. თხოვედით ხარ, კარგად შევდეთ ხო? კაცი, არა და გული საერთოდ არაფერს მიგრძნობდა. ამიტომ სახში რომ მივედი, ჩამეცინე. დილით საწყალი ეკუნას დედამ გამოგვიძა. რა გაძინებს? ადაკი ბავშვები მოვძებნოთ რახე რა ამბავია. ვეძებდით. საავადმყოფოში გამოკლულ სიებში არ იყვნენ. საწყალი ეკუნა გარდაცვლილი ვიყო. ვაი შენ დედას. ეთიას აქ მოვაგენი. ხუთე დღეა. ერთი თვის წინ სახში აფრიაკებული დაბრუნდა. მეტროსთვის 20 კაპიკიანი გადაუხურდავებია. ხუთი ვიღაცა ქას მისცა. თალმა ხელი შეუჩერა. ხელის გულზე დახედა და უთხრა. სანათლი დიდი განსაცდელი გერისა. შენ მოგნახეთ დედა, მაგრამ ვერაფერი გაიგე. ხუთი თვის ორსული იყო. მაინც დადიოდა მიტინგებზე. ღამეს როცა პატრიარქმა სიტყვა დაასრულა, ხელისებრ მითხრა. არ მეშინია. თუ მე და ჩემი შვილი აქ შევეწირებით,
საქართველოს გმირებად მოვევლინებით. ეს რო თქვი ატყო და ხოცვაშლეტა სალდათებით ვიღაც პატარა სურტყავდნენ მე ბავშვს გადავეფარე მაგრამ აგრესიული სალდათი შემომიტრიალდა და რა შრეფი პემძიმედოა იცი ელისოს ბიჭი უნდა შესცემოდა გამოსროლილი აეროზოლი ავსდა თვალები ამიცრემდა გონება დამიბნელდა პირში რაღაც გემოვიგრძენი თითქოს აი ისეთი ყვახელი ხსრომ აქვს ჩანის კაცები ქცეუდნენ ყველას ვიც ვერ გავასწართ მისდეოდნენ ქაქცეულებს მაგრამ ამას უკვე ჰაერიდან ხედავდი მიწაზე განთხეულ ჩემს უსუსურ სხეულს ბავშვი ჯერ კიდევ ცოცხალი მირტყავდა ვერ გიშურში ჩვენ სხვანაირად არ ჩაგვეძლო არ მეწარმოიდგენდა უმწეო მუხმოყრილ დედებს მაქურტები ბარებით აგვიკეპავდნენ მოზარდი გოგონა სუმციკლოს სისხლით მოირწყებოდა ყოველი ქართველისთვის საამაყოროსთველის გამზირი თუ ქაშვეთის ტაძრის შემოგარენი ამოგხოცეს და მერე რისთვის იმ უფლებათა გაცხადებისთვის რაც შავი თეთრზე წერია ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციაში არავის არ გვეპატიება ის ყველაზე წმინდათა წმინდა გზნობა რომლითაც ადამიანს ადამიანი ჰქვია კაცთა სიცოცხლე წარმოვალია ხოლო სამშობლო გუმხრვალე და გვაპატიოს უფალმა გულუყვილო სიყვარულსაც ამდენი ქართველი ცოცხლე შეეწირა უკვდავია მარადიული იქნება იგი მუდამ სანამ ასე გეყვარებათ იცოცხლეთ ამ სიყვარულის გადასარჩენად რადგან ამ დღეებმა აშკარად დაგანახათ წარე სიმართლე თურმე შეიძლება სიყვარულისთვის ზარბაზნის ლულები მოგვიშვირო იმახსოვრეთ და ხურვალეთ მიიკარით გულზე ახლობელი ადამიანები. იმიტომ რომ ეს ერთადერთი განძია, რომელიც შეიძლება გულიდან გასცე. და იმახსოვრეთ. უთხარი მიყვარხარ, როცა ამას მართლა გრძნობ. კოცნას ან ჩახუტებას შეუძლია გამოასწოროს ბისმიერი უსიამოვნება. თუ კი ეს გულიდან მოდის. დაიმახსოვრეთ და ჩაშჭიდეთ ხელი, რადგან ერთ ჩვენიერ დღეს შეიძლება ეს ადამიანი გვერდით აღარ გყავდეთ.
დაიმახსოვრეთ და გამონახეთ დრო სიყვარულისთვის, მოფერებისთვის. გამონახეთ რომ გაუზიარო ყველაფერი, რადგან ცხოვრება ისოვება არა ამას უთქვა ჩასუნთქვის რაოდენობით, არამედ მომენტით, როცა ჭარბი ემოციისგან სუნთქვაც კი გეკვრება. ხოლოდ დასაბლეს ველი გავიგონე. თითქოს სიზმარში. უღმერთოებო, ასთმიანი ქალი არ მომიკლათო. ჩემი ერთადერთი ოცნება შვიდობიან საქართველოს მოეწყოს, ჩემი რვადაცმა. გამოფხიზლდით, რა მოგდით, გამოფხიზლდით. სიონში რამდენი ხალხი შეკრებილა პანაშვიდზე. ექიმო, ჩქარა! ვაპატიებს აკუთართებს. როგორ შეუძლიათ თქვენი გადარჩენა? მერთო! აუცილებლად აღარ მიყვარხარ. სისხლიანი გაქვს კალთა. ქართველ კაცს დაგემართა. თქვი, რომ არ შენ არ იცოდი. თქვი, რომ შენც ვერ გაიგე. აბა ამდენი სიცოცხლე ფეხქვეშ როგორ გადაიგე. ცოდვიანო აპრილო, რამ ჩამოდბანოს წყლულიო, ქართველს მარილი გაუხმა, გაუტკბა ლუკმაპურიო. ვინ გადარეცხოს ეს სისხლი, ვინ მოგვიშუშო სიარა. ვაჟკაცებად დაუხდით, თორემ ლაჩერებად კი არა. იმ პირალესი ნიჩბებსაც მკერდი ვაჩვენეთ ქართული. შეში სად იყო ცეკვით და სიმღერით ვიყავთ გართული. ასე ცეკვაში აღმოხდა თავისუფლების ძახილი. ვაი, მათ ვინც რომ გულებში ჩაგვცა სიკვდილის მახვილი. სამშობლოსათვის დაეცა შიმშილის ქართველი, თამარი, ნინო, ნათია, რომელი გითხრათ სახელი? რომელ ერთზე მოგითხროთ, ვისაუცრებლოთ თვალები? ღმერთო, რა ხდება ეს? მტერთან იბრძვიან ჩვენი ქალები. ანგელოზების ტირიან, არ დაბადებულ ქართველსო, ფეხმძიმე ქალი მოგვიკლეს, ვაი, ამ დარდის ვნახვალსო. ამდენი კუბო სად მიაქვთ? სად ქრება შავი ნეტარი? წინაპრებმა თუ იგრძნეს შვილთა გმირობა ნეტავი. სევდაჩუმა ათრობისნე ველოდება ისე ფიცრე და ქარს მიაქვს ჩვენი ხლების შორს.